hurt being the precious of ways. Ну, ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ვიყავი სადაც 6 წლის და ну, მეუბნებოდნენ, რომ არ შემ ანუ არ მქონდა არც სმენა, არც ხმა და ну, მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა ძალიან მიყვარდა, ну, ყველა მეუბნებოდა, რომ მე მაგით, ანუ ეგ ჩემი საქმე არისო პრაქტიკულად. ხო და ყოველთვის ეგ ძალიან წინდა, მაგრამ დიდად არასოდეს არ მჯეროდა მაგის, ხო, რაღაც მომენტში შეიძლება ხმამაღლა არსა და რომ ღეროდი, ხო? მაგრამ ჩემთვის ყოველთვის ვაგრძელებდი მაგ საქმეს და ანუ ყოველთვის მჯეროდა, სადღაც მართლა არ მახსოვს სადღაც ჟურნალში წავიკითხე, რომ ანუ განვითარების ტექნიკა თუ რაღაც რო არსებობდა რა, ანუ კონკრეტულად რა ტექნიკა იყო არ დაუწერიათ, მაგრამ ანუ იმის რწმენა, რომ ამის განვითარება შესაძლებელი იყო, ჩემთვის სულიად საკმარისი იყო, ხო? ანუ პროსტა ერთი ვიღაცის გიჟის ნათქვამი, ხო? და ანუ ყოველთვის ანუ ამის მჯეროდა და მჯეროდა, რომ ანუ თუ იმუშავებ და თუ განვითარებ, ანუ მექნება ეგეც, ხო? და ანუ ისა და ისო ანუ რაღაც რამეს მივახწევ რა და იგივე რაც მოხდა მე, ანუ თუნდაც მაგ ანუ და რო დავიწყე გიტარაზე და აკურა, ხო, და სულ სხვა ჟანრში ვიყავი და მე საერთოდ სულ სხვა ჟანრში აღმოჩდი, ანუ გიტარა მე რაც ანუ უფრო ფსიქოდელიური როკი და მე ელექტრონული მუსიკა, ხო, ანუ რეალურად ძალიან ბევრი მოსაზრება მესმოდა, თუნდაც დღემდე მესმის პრინციპში, რომ ანუ ეს ვოკალის ამბავი, ხო, ანუ რად გინდა, ანუ უკეთესი იქნება თუ პროსტა ინსტრუმენტალს გაუშვებ, ან რამე ეგეთი რა, ხალხი უფრო იცეკავს და ეგეთ რაღაცებს, ხო? ანუ სხვათა შეზამბერჯენ მესმის ხალხისგან, ანუ თვლი თუ არა, რომ რაღაც მომენტში ეს საზოგადოება არ არის მზად იმისთვის, თუ რასაც მე ვაკეთებ, ეგ მაგას არ თვლი არ, ანუ არანამდვილად არ მივაკეთებ იმას, რასაც ვაკეთებ, რადგანაც მე მაგის მჯერა და მართლა, ანუ რა ვიცი, ერთი 19 წელია მესმის ეგ რა, რომ რასაც ვაკეთებ, ანუ არ შემიძლია, არ შემიძლია, ან სხვანაირად უნდა გავაკეთო და რა ვიცი, ჯერჯერობით ოპერსასაც ვაკეთებ, პირველ სკოლისა მე ამაყება და მთავარი ეგ არის და მართლა, ანუ მართლა გულით მჯერა, რომ რასაც მე ვაკეთებ, ანუ კარგი პროდუქტია და ნებისმიერ დროს, ანუ საკუთარ თავთან მართლა.